გამარჯობათ. გუშინ იყო შეხვედრა ამერიკისა და რუსეთის პრეზიდენტებს შორის ალიასკაზე. რატომ აიზამაც ალიასკა? ამით მათ ხაზი გაუსვეს, რომ ისინი არ საჭიროებენ ევროპის შუამდგომლობას ერთმანეთთან ურთიერთობისთვის. მე უკვე მოგახსენეთ, რომ ამერიკის შეერთებული შტატები და რუსეთიც არის ევროპის კოლონია, ევროპის იმპერიების კოლონია და დღეს ისინი ცდილობენ თავი დააღწიონ ამას და ამ ასე ვთქვათ დიდ თამაშში ჩაითრიონ და ითანხმონ ჩინეთიც. ასევე ალიასკა იყო შეხვედრის ადგილად აღებული, იმიტომ რომ შეერთებული შტატები აქტიურად ეხმარებოდა საბჭოთა კავშირის მეორე მსოფლიო ომის დროს ალიასკიდან. თქვენ ალბათ თვალში მოგხვდათ დიდი რაოდენობის უძლიერესი შეიარაღება, რომლის დემონსტრაციაც მოახდინა დონალდ ტრამპმა. ვლადიმერ პუტინმა განაცხადა, რომ იმედი აქვს ევროპის ქვეყნები მხარს დაუჭერენ მათ გადაწყვეტილებებს და რაიმე ზედმეტ მოძრაობებს ასე ვთქვათ არ გააკეთებენ. გამოიწერეთ და გააზიარეთ არხი, გააკეთეთ დონაცია, ხელი შეუწყოთ არხის განვითარებას და მეკბირდებით, რომ თქვენი აზროვნება უფრო საინტერესო გახდება.